Hello, ladies and gentlemen. დღეს ჩვენ ვითამაშებთ თქვენს ყველაზე საყვარელ თამაშს, Granny-ს, მაგრამ ჩემი გამომწერის თხოვნით დღეს ვითამაშებთ Granny's Remake-ს. იმედია სწორად ვთქვი. <laughs> და უკვე ვხედავ ამ ჩათლახს. ხო, შენ გეუბნები. კაი, დავიწყოთ, ხო? <gasps> ისევ იმ ჯანდაბა ტყეში ვარ, ხო? უკან რო წავიდე პროსტა. წავედი ნუ კარგად. ვერ მივდივარ. ნუ, რა თქმა უნდა, ვაიმე სადა და სახლი დავკარგე. აა ეგ ბებო. წინაზე მგონი ანუ თვითონ მიდიოდა რა, თუ ჩვენ მივდიოდი. აუ, აღარ მახსოვს. ვაიმე, თითქოს და ვაიმე, სად ვარ? ღმერთ ჩემი ვიკარგები. ორ ხეში ვიკარგები, რასაც ქვია. ბებო, oh my god. სურათის გადასაღებად მოვედი აქ? ვინ ცხოვრობს? ა, ვაიმე. უცნაური სკრიმერი იყო, მინდა გითხრათ. სად ვარ? აა ბებოს სახლში ეტყობა? თავი მაქვს დაზიანებულიო ძალიან. ვაუ, რა ტექსტურებია. წერილი. აბა ვნახოთ. აა არ ვიცი ინგლისური, sorry. <laughs> Close. <gasps> შეგვიძლია დავიმალოთ? ოუ! მახსოვს რომ წინა თამაში არ ვიცოდი რომ აქ დამალვა შეიძლებოდა მერე გამომწერის კომენტარი წავიკითხე და მივხვდი რომ აქ დამალვა შეიძლებოდა. ხმა მესმის მაგის? ბებო? აქ ხარ? <gasps> ვიშინი ქიფისებით? სად არის რო? არა! არ მინდა. მეშინია მაგის სიარულის ხმა მესმის. ხო გინდოდათ ჰორორი? დატკბით ეხლა. ჩემი შიშით. აქ რაღაც შემიძლია ვაფშე. ვაზა მაქვს, უკან როგორ დავდო? კაი, გავალ, მე არაფრისაც არ მეშინია. ვინ ბებო რა ბებო? ჩაკუზული შემიძლია ვიარო? ბებო? ბებუშ. აქ ხარ? რაღაც ნივთები უნდა ვიპოვოთ, მახსოვს. რო აქედან გავიპაროთ. ეს რა, პეჩენია? როგორც იმ თამაშში? <gasps> ერთი ნივთის სად ჯანდაბაში დადის? რა Oh my god, არა. რა ჩემი ფეხები იყო აქ? ვაიმე! ეს ეგრევე? ორი წუთია ვთამაშობ და უკვე დამიჭირა. დღე ორი. Oh my god. ბეზისხება ეს თამაში. კარი ჩამიკეტა? ვაი. მე არ ვიყავი. გამიღე კარი, ქალო. იცი რას? ეგ როგორ? ეგ როგორ მოხდა? გამიშვი აქედან, ქალო! ბებო? ჩუმად, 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 ჩუმად. ჯანდაბა ეს იატაკი. ჩუმად, ჩუმად, Oh my god. აიმე. დავიდახა! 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 დავიდახა სად ჯანდაბაშია? დავიდახა. მიშველეთ აქედან ეს რა არის? კარი გააღე. ეს სად ჯანდაბაში ვარ? იმედია ვერ დამინახავს. მე აქ არ ვარ, მე აქ არ ვარ! ბებო, მე აქ არ ვარ, გავადი, გავაცავი. გარეთ ვარ? რა ხდება? აა! გარეთ ვარ? გარეთ ვარ, გეხვეწები, გამიშვით აქედან. გეხვეწებით? გამიშვით აქედან. გააღე კარი. სად შემიძლია დავიმალო? სად ვარ? არ ვიცი, რაღაც შოკში ვარ, მაგრამ არ მოდის? ბებო? ბებოს ძალიან ეხლა არ გავს ამჯერად ბებოს, იცი? კარი დაკეტილი არისო. ვაიმე, ვაიმე. სად ვარ? სად ვარ? სადღაც ადის კიბე. ბებოს ხმა მესმის. ბიჭოს! საიდან არის? რაღაცას ვხედავ. აჰა, ეს ის ნახატია, გამახსენდა, სეიფი. დაკეტილია სეიფი, ნუ რა თქმა უნდა. სულ დამავიწყდა ეს. აა, აქ აბა მაიცა, წინაზე აქ გასასვლელი იყო. ჩუმად ავალ. აა, აქ. ხაფანგები აქვს დადგმული, ხო? აი ეს ზარი. აქედან უნდა გავიპარო? იცით რას ვფიქრობ? ჩუმად ჩავალ პროსტო დაბლა. აგე, ეს ადგილი. არა, ანტენა, ბორბალი. აბა აქეთ რა გვაქვს? ოიმე, ტექსტურები შეცვალეს ხო? რა მაგარია. ასე გავალთ ალბათ გარეთ, ხო? აბა. მაგის სიარულის ხმა რომ მესმის, ისე მგონია რომ ვითომ ყველგან არის. ყველგან ისმის მაგის ხმა და რა ვქნა ეხლა? ეს რა არის? რანაირად იღება ეგ უჯრა? აქ არაფერი არ არის უჯრებში. აქედან შემიძლია გავიხედო. ცუდად ჩანს, როგორ რანაირად გავიხედო. ეს ჰაუს, რაღაც მრგვალი, ის არის მრგვალზე, რას ნიშნავთ? ჭაზე ანიშნებს. ანუ ჭაში რაღაც არის. აი მე მეშინია იქით გასვლა. კაი, ჭაში რაღაც არის, აი ეს გავაღოთ ჯერ, ვნახოთ. კაი, არაფერი არა. მაშინ ჩუმად წავიდეთ. ძალიან ხმა დარბის. ძალიან ხმა დარბის. ეს როგორ გავაღო, აბა? რუჩკა მჭირდებაო. ჭადაბა, რუჩკა, კაი. რუჩკა ჯერ არ გვაქვს. შემიძლია აქ დავუკრუგო, იქნებ აქაც რამეს ვიპოვი, არა? შეიძლება არა. კიდე ბორბალი. მაგრამ რისთვის ჯერ არ ვიცი. კიდე კაი, აქეთ შემოვიარე. ვაიმე, ცოტა ფრთხილად ვიაროთ, ჩაკუზული. ღმერთო ჩემო, იმედია ფანჯრიდან არ დამინახავს. ის ზარი სად იყო კაცო? გილიოტინა, ხო, მაგრამ რისთვის სჭირდება ამ ბებოს გილიოტინა? ვაიმე, so creepy and weird ბებო. კაი, უკან წავიდეთ მაშინ, რაღაც რუჩკა უნდა ვიპოვოთ, ხო? რომ ჭიდან რაღაც ამოვიღოთ. ბებო, აქ ხარ? ბანკა. კაი, ბანკა არ მჭირდება მაგათი. ჩუმად, ჩუმად. გაღვაწებ ჩუმად. სად არის რო? ბებო, სად ხარ? სად ხარ ბებო? ნახატი ვიპოვე. სად არის? სად არის გარეკაცი? ეს რა ჩემი სახები არის? დავიშვეკე, პროსტო ვეღარ გავიქეცი. ჯანდაბა მაგის სირბილი დამავიწყდა პროსტო წამებში. წამებში დამავიწყდა ყველაფერი. ბეტონი? ჩამაბეტონესო. ჩამაბეტონეს? როგორ გავიპარო აქედან? კაი, აქ დამალვა არ მინდა, მაინც აზრი არ მაინც ჩამაბეტონეს რა არ უნდა გავაკეთო? ბეტონი რატო ჩამისხი აქ? აზრი მაქვს, იქნებ ეგ შემიძლია ჩავამტვრიო რამენაირად, შეხედეთ. Well, მგონი არა. იქნებ ბევრჯერ თუ ისვრი ბეტონი ჩატყდება. კაი, მასე გავაბრაზებ. ქალო, გამიღე კარი! გამიღე კარი! აი ესე ტვინს შევუჭამ. ქვების როლა შემიძლია, მაგრამ რაში დამეხმარება? ქალო, გამიღე. წავიკითხე ინტერნეტში, რომ როცა ჩაგაბეტონებენ, ეს თამაშის ბაგი არისო. წესით აქედან გაპარვა შეუძლებელი არისო. ამიტომ უნდა თავიდან შევიდეთ თამაშში. მე არ ვიყავი! მე ვთქვი. არ ყოფილა, ვერც კი დავინახე. კაი, ჩავიკუზები და ისე ფრთხილად. Oh my god, გეხვეწები ფრთხილად ოღონდ რა. გეხვეწები ფრთხილად. ფრთხილად გეხვეწები. ჩადაბა, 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 ჩადაბა. აჰაჰა! Fuck off! აქ ვერ დავიჭერ. ნახატი იქ უნდა დავდოთ. ბებო? გიჟი ბებო. სად არის? იქ ფიცებით მეშინია ძალიან. გადი შენ? ჩასისხლიანებული. ყველაფერი. აა! გაიშვით აქედან. აქედან შევალ ეხლა. ყველაზე მარტივი არის გასვლა გარეთ. შეგვიძლია ჯერ მოვტვინოთ რა გავაკეთოთ გარეთ. აი არასდროს გავსულ ვარ ბოლომდე გრენის ასე რომ არ ვიცი რა როგორ უნდა გავაკეთოთ აქ. რამე. პასუხებდნენ ისინი თუ იცით და მიწერეთ კომენტარებში. კაი, აქ ესე რომ ვიარო, ანუ აი, გაიგებს ჩემს ხმას, რომ ეს ბორბალი ვაფშე რისთვის არის? ისა ესა. აქ ღიაა კარი, დაჟე მასე? ამ თამაშის მანძილზე ბევრჯერ გაიგებთ ჩემს ყვირილს. ასე რომ სეიფი, ხო, სეიფი დაკეტილია. გასაღები მჭირდებაო სეიფის. უფრო ნივთები იქნება დამალული სახლში, ხო, რა თქმა უნდა. ღმერთო, ჩემო იმედი აქ არ იქნება. აი, მე ოღონდ არ ძალიან ცუდად ჩანს ყველაფერი რა. ბებო! სათის ხმა მესმის. აქაც შემიძლია დავიმალო, ხო? ოკეი. აი მე ძალიან წრიპინა კარები არის. ატვირტკო ვიპოვე. როგორ ავიღო ეგ? I'm sorry. ღმერთო ჩემო. ეს გარეთ ვარ ხო? ატვირტკა რისთვის დამჭირდება ჯერ არ ვიცი. მაგრამ თუ რამეა აქ მიდევს. კაი, თუ რამეა მე არა! რო. გამიშფრატა! არ ვიცი რატო ხდები შოკში. შოკში ვარდები ეგრევე რა. გეუბნებით, არ შემიძლია მის თამაში. ძალიან მაშინებს. გავიქცეთ სახლში. მალე. მალე, ეს რა რისი აპარატია? რა ჩემ ფეხები? აა! არ ვიცი, მე რა შოკში ვარ ხალხო ერთი წამით. არა. Granny? ბებო, სადხარ, ბები? აქ არ ვიყავით, საპირფარეში ვარი. კი. Oh my god, ეს რა არის? Damn. ახლა ვარწყევ. აქ წინაზე გასაღები იდო, მაგრამ აღარ არის. აქ ზემოთ არ ვიყავით, ხო? მგონი არ ვიყავით. ეს რა არის? ბანკა? ჩემ ფეხებად გაწიეთ ეგ აქედან. ძალიან სახიფათო ადგილი არის, ბევრი. სად ვარ, კაცო? საპირფარეში აღმოვჩნდები ესე. აქ შემიძლია დავიმალო. ბევრი დასამალი ადგილი არის. აი ეს ბანკები აქ იმენა ზიგზაგებით. ნუ და ვიარო აი ესე. არაფერი არა. ვაიმე, მგონი ვისკნევ. მაგის ხმა მესმის. სად არის? ეს რა არის კიდე ერთი ბორბალი? ბორბალი რა გვინდა? რაღაც დიდი ტუნელი არის ეს რა. რა ჩემი ფეხები არის აქედან? დავიმალო! კიდე დავიმალო! გავიქცეთ, მაგრამ კიდეა! მაგრამ კიდეა გავიქცევი აქედან. წადი ჯანდაბაში რა! კიდე დავადი. Fuck off, ბებო! უკან. ბებო! ქიში. შემეშინდა ხალხო. აი მართლა ცუდად ვარ. ვინ მირჩია ამ თამაშის თამაში? Granny ბებო. არაფერი რო არ ჩანს, ნერვები მეშლება. არაფერი რო არ არის თან. ბებო, აქ არ? სამზარეულო. მომშივდა ბებო. რაღაცას აქ არაფერი არ არის. ფუ, აქ რაღაც საზამთრო მაგ. დაბლაც რაღაცას ვხედავ. მაგრამ კიდია, აქ შემიძლია საზამთროში აქ რაღაცა, როგორ ჩავრთო? გასაღები მაქვს! Damn, girl! ეგრევე აქეთ. შეიძლება სეიფის გასაღებია, ხო? დავტესტოთ, ნახოთ. წინსვლა გვაქვს, მომწონს, იცით? აქ ხო არა? ცოტა სხვა გასაღები ვიპოვე. მაგრამ ისეთი ხმაური არის, რომ ეგ გასაღები შეიძლება იმ ადგილისაა, გარეთ რო არის. გარეთ რო არის აი ეს. Fuck. აქ არის ბებო. შედი უკან კარადაში. იქცეთ მალე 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 მალე. მალე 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 მალე. მალე მალე. так, აქ დაბლა იყო რაღაც კარი, სად ჯანდაბაში ოღონდ, აი ეს. არა, დაკეტილია. ფრთხილად, ფრთხილად. ჯანდაბა რანაირად. რასა გავხარ, კალო? რა სწრაფად შემოვიდა, დაინახეთ? ჩამიცუცქოთ. მაგრამ კიდია გავიქცეთ! გავიქცეთ, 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 გავიქცეთ. ვიდი, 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 ვიდი. კაი, სწრაფად დავდოთ ეს ნაჭერი სურათის. სწრაფად! სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. კაი, ესე ის საზამთრო უნდა ავიღოთ აუცილებლად. ძალიან მეშინია, საზამთრო სად არის? სად ჯანდაბაში იყო საზამთრო? ბებო? საზამთრო, სწრაფად, სწრაფად საზამთრო. სად იყო საზამთრო? გააღე, კარადები გააღე ეს ჯერი. სხვა ადგილას იდება? არა! ისევ და ისევ ისევ აქ ვარ. ღმერთო, აქედან როგორ? მივხვდი აქ, რაღაცნაირად უნდა ჩავამტვრიოთ. აქ გვჭირდება ატვიორტკა, ქალო. არა, არა, ეგ საიდან? ეგ საიდან? არა, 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 გადი, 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 გადი. შეიცუცკე მალე. გადი, შვაბრო. საიდან, საიდან? საიდან? დაკრუგა? დაჭკვიანდა თუ მეჩვენება? გრენჩიკ, შენა ხარ? ჯერ საზამთრო უნდა ვიპოვო. სად ჩემ ფეხებში იყო იქ საზამთრო მეშლება. ნერვები. საზამთრო სად არის? მაგრამ კიდე არა. მაგრამ კიდე ეს ადგილი როგორ მიყვარს, დაცულად ვგრძნობ თავს. ანტენაც გვაქვს. სად უნდა მივამაგრო ეს ანტენა? ჩუმად, ჩუმად ვიაროთ. რა ვერ ვიტყოდი რომ ჩუმად დავდივარ. ჰე, hello. ჰე, hello. ვინმე არის, სადმე არის, რამე არის? ვაიმე. სად ვარ? სად ვარ? არა, არა, წადი, წადი! რა სწრაფად დარბის კაცო? მიშველეთ, მიშველეთ, მიშველეთ. სწრაფად, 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 გაიქეცი! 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 კიდე კაი, აქ არ ძვრება. ძალიან მსუქანია პროსტა და ვერ ძვრება ფიზიკურად. სად არის? როგორ მინდა ბიჭო, ვერ შევდივარ, პროსტა მეშინია. გრენი? ბებ? ბებოჩი. სად ხარ ბება? საზამთრო სად არის კაცო, სად ჯანდაბაში ეგ საზამთრო? ეს კარი იღება? აუ! მანქანა ხომ? ვაიმე ჩუმად არა, გეხვეწები? გეხვეწები ჩუმად. აა, აქედან გარეთ გავდივარ. აჰა. ან თუ რამეა, მამენ შემიძლია დავკრუგო რამე რუმე. ეს იღება? აა! მანქანით შეგვიძლია გავიპაროთ. ის გვჭირდებაო ბორბლები, კაცო. ეგ საიდან? ეგ საიდან? ეგ საიდან? არა, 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 არა. კაია, მაშინ ამ ბორბალს ავიღებ და მან დავდგავ ეხლა. ვაიმე, არაფერი რო არ ჩანს ახლა ამ ბორბლის გამო. ამ დებილობო ბორბლის გამო ვერ დავრბივარ. აგე. კაროჩე, იცი რა? აი ესე. მეთქი გადავაგდებდი პროსტა. ისე რო არ შევეხო ამ თოკს. გამოდის რომ ბორბალი ვაჩუქე გრენის პროსტა. ეს რა ჩიპებით არის აქ? რა ჩემი ფეხებია? ეგ მე არ ვიყავი, მე არ ვიყავი. დაღუპული ვარ. აბა აქ არის? აქ არის ბებო? ბებო, სად წაიღე ჩემი საზამთრო? ჰა? არა, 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 გაიქეცე.. Oh my god, ისეთი ხმარი, თითქოს და მართლა რაღაც მონსტრია. იმენა ვიკუკები ადგილზე. არ შემიძლია რა, პროსტო. ჩემი ბორბალი. მე მომეცი, მე მომიტანე? მადლობ კაცო. მადლობა. მადლობა საყვარელო. ვაიმე? არა. გადი! გადი! კრუ გავს? რა გავაკეთო, ეს ბორბალი კიდე მამძიმებს. გავიპარო ეხლა? ავიდე, ვერ დამიჭერს? აა! ეს რა არის? დღე ორი. და ისევ ჩაბეტონებული ვარ. ანუ პირველ რიგში აქ თითქოს და უნდა რამენაირად მაგრამ როგორ კაცო, როგორ გავიპარო აქედან? ერთი მაინტერესებს მე. კაი, ვფიქრობ, იცით რა? არა, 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 გეხვეწები, გაჩერდი, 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 გაჩერდი. გამოდები თავი, მე აღარ ვიმალები. всё, წავიდა? Goodbye, color. Are you stupid? გავიქცევი, გავიქცევი. აქ საფრთხეში რა არის, ნეტა არ ვიცი ლა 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 ლა. მაგრამ კიდეა, გაცი აქედან ეგ ყუთი. ჯანდაბა მაგის. გაიქეცი, გაიქეცი, გაიქეცი. დაიმალე, დაიმალე, მალე, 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 მალე. გადი ქალო. მე ავიღოთ ბორბალი. ალბათ ორი ვარიანტი გვაქვს გაქცევის, შეგვიძლია მანქანით გავიქცეთ, ხო? ჩემ ფეხებს აკეთებს მან კაცო. ამას აქ დავებდი. აქაც მოდის? შეხედეთ. Fuck off, ქალო, გითხარით უკვე ბევრჯერ. წადი აქედან, ცოტა ხანი დავალოთ, სანამ გავა. იქნებ აქ რაღაც დევს, ანუ სულ კი ვაღებ, მაგრამ არასდროს არაფერი არ დევს. გრენ? გრენალდი! ვაიმე, ეს ღამანკლია თან შორიდან არაფერი რო არ ჩანს, ნერვები მეშლება. ხაფანგი. როგორ აქ მარტივად ვერ ბანანი. აქ რო დავიმალო ნეტა, ანუ დამინახავს რო? ეს რა არის? ვაიმე არა. არა, აქ არის. აქ არის, მაგრამ იმედია ვერ დამინახა. ბიჭო, საზამთრო. ჯანდაბა, ვინ ქნა ეგ? მე არ ვიყავი? მე არ ვიყავი? მე არ ვიყავი, მე არ ვიყავი. Granny გოგო. რა საქმე, ქალო? მაგარი დარხეული მაგ და თუ დარხეული მაქვს, მაინც წავალ ესე და მაგრამ კიდია. მაგრამ კიდია. მაგრამ კიდია. რასაც აკეთებთ? როგორ მივამაგრო? კაცო, როგორ მივამაგრო? დრო ჭირდება კიდე. არა, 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 დარხეული მაქვს, ბასდა ბაჭრა. ცოტა ფრთხილად, ვაფშე არ ვიცი. სად არის? მაგრამ კიდია, წავედი, გავიკეცი, აბა, კარგად იყავი. პირველ რიგში ეგრევე აქ მოვდივარ, რადგან ანუ უფრო მარტივი არის რა. ბებო, ერთი ყავა თუ შეიძლება დამიმზადე. მონეტა მჭირდება. მონეტა მჭირდება მეთქი. არა, არა, გაიქეცი, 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 გაიქეცი. მალე, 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 მალე. დაწყნარდი მართლა და პროსტა გაიქეცი, მაგ აი მკიდია, გაიკეცი პროსტა ესე. აქ ნახე რა ხდება, რა არის. საზამთრო გვჭირდება. აქ სადღაც უნდა იყოს. აქ არ არის, აქაც არ არის, აქაც არ არის. არაფერი არ არის, სად არის? ჯანდაბაშია თქვენი რაღაცა. ჩუმად. მგონი ამოვიდა. ცოტა ხანი დავალოდები. სანამ დახვევს აქედან რა. უცებ სხვა ოთახებსაც დავკრუგავ. აი ეს რაღაცნაირად შემიძლია როგორ შემიძლია დავამტვრიო? აქ არაფერი არა. ფრთხილად, ფრთხილად, ჩუმად. ეს კონსერვის ბანკები რო დევს აქ, აქაც არაფერი არ არის. რადიო. არ მჭირდება რადიო. გეღვეწე. ეგ ვიპოვე. ამით რო ჩავამტვრიო. აქ არის? ვაიმე, რაღაცა შემიძლია გავაკეთო. მაგით რო ჩავამტვრიო დოსკები, შეიძლება ვაფშე? უნდა შევამოწმო რა. ბიჭო, სადღაც აქ მესმის მაგის ხმა. ეს ვისი ოთახია, სად ვარ ეგ? ჩაქუჩი რისთვის მჭირდება, ჰა? აქ რო დავდო. აჰა, ჩაქუჩი დავმალე. მამენტ, იქნებ რაში დამჭირდეს, ხო? სად არის კაცო? სად არის კაცის ქალი? ჯან ჯანდაბო მაგის. კაი, მკიდია რა. აქ რაღაც ხაფანგი იყო. ეხლა აღარაა, რატო? არა, არის. არაფერი არ არის. მადლობა, ეხლა გრენი დამიჭერს. Thank you so much. არა, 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 არა. აა, კიდია თუ დამინახა და იცის რომ აქ ვარ. კაი, მშვენიერია. მაწყობს. მაწყობს. ესე ჩავხტებით აქ. მაგიტო არის ჩასისხლიანებული. ვაიმე, Granny. Granching. ბორბალი, ისევ ბორბალი. აა, ანტენა რისთვის გვჭირდება ნეტა? ბენზინი, ანტენა. ანტენა რაში შემიძლია? რადიოზე? თუ ტელევიზორზე უნდა დავადო? არ ვიცი, მაგრამ აქ ეგდოს ჯერ. სანამ არ მოვიფიქრებ რა გავაკეთო. გრენი, გრენი. არ ვიცი ეგ სადამ რო სად ჯანდაბიდან მოვტეხო რა. აი კიდე რაღაც რუჩკა გვჭირდება. რა რუჩკა არის, რუჩკა არ ვიცი. ეხლა ძალიან ფრთხილად ვმოძრაობ, ხშირად ვიმალები, რადგან ეგრევე ჩვენთან ჩნდება და არ ვიცი სადაა. მაგის სიარულის ხმა იმენა ყველგან მესმის. კაი, მგონი არ არის. აი მე. What the fuck, ვერ დავინახე? მეგონა რომ ხე იყო ეგ. გაქვთ თუ არა თქვენ ნათამაშები Granny remake-ი? დაწერეთ თქვენი კომენტარები. თუ გინდათ რომ მეორე ნაწილი გადავიღო, შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში და დამეხმაროთ ამ თამაშის გასვლაში. ვფიქრობ მასე უფრო საინტერესო ვიდეო გახდება, როცა თქვენი კომენტარებით ვითამაშებ. ხოლო მე ახლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.